ჩვენ ვერ დავუშვებით იქ სისხლის ღრას. ჩემთვის ყველა ადამიანის ფიზიკური ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის მნიშვნელოვანი. ჩვენ არ გვჭირდება 21 საუკუნეში ჩვენ თაობას არ ჭირდება რუსთაველზე კიდე ერთი სასტიკი დარბევა და პოლიციის მხრიდან კიდე ერთი ძალის გადამეტება. მითუმეტეს მე არ ვენდობი ამ პოლიციას. ორი დღის წინაც ნახეთ რანაირად შეასრულა ის სპეცოპერაცია და როგორ დაარღვია ადამიანის უფლებები და ესეც ჩვენი პასუხისგებლობა უნდა გამხდარიყო. თუნდაც კონტრაქციის მონაწილეები რო ეცემათ სასტიკად და დაერბიათ წყლის ჭავლით, გონია ჩვენთვის ეს მისაღებია. ჩვენ როდესაც ვამბობთ რომ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ყველა სხვა მაინც დავსვათ. იმათ პოლიცია თქვენ საყვედურს იმსახურებდა? რა თქმა უნდა.